საკონსტიტუციო სასამართლოში ორი არასამთავრობო ორგანიზაციის ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტისა და მედიის განვითარების ფონდის კონსტიტუციურ სარჩელზე საქმის არსებითი განხილვა გრძელდება. მოსარჩელე კონსტიტუციასთან შეუსაბამოდ მიიჩნევს ადმინისტრაციული კოდექსისა და პერსონალურ მონაცემთა დაცვის შესახებ კანონის იმ მუხლებს, რომლის მიხედვითაც საერთო სასამართლოებში ღია პროცესებზე მიღებული გადაწყვეტილებები დაინტერესებულ მხარეებს პერსონალური მონაცემების დაფარვით მიეწოდება, რაც არასამთავრობო ორგანიზაციების მოსაზრებით ეწინა ამდეგება კონსტიტუციით გარანტირებული ინფორმაციის თავისუფლად მიღების უფლებას, რადგან მათი აზრით საჯარო სხდომაზე ისედაც ხდება ყველა პერსონალური მონაცემის ღია განხილვა და აზრს მოკლებულია იმ ინფორმაციის დამალვა, რომელიც უკვე საჯაროდ გაჟღერდა. დღეს პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორის აპარატის წარმომადგენელსაც მოუსმენენ. მედიის განვითარების ფონდის მიერ გასაჩივრებულია საქართველოს ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსის და პერსონალური მონაცემთა დაცვის შესახებ კანონის ის ნორმები, რომელზე მითითებითაც საჯარო ინფორმაციის გაცემაზე პასუხისმგებელი პირები სასამართლო გადაწყვეტილებებს გვაწვდიან პერსონალური ინფორმაციის დაშტრიხული სახით იმ მოტივით, რომ არ გახმაურდეს პირის განსაკუთრებული კატეგორიის პერსონალური მონაცემები. საქართველოს კონსტიტუცია იცავს როგორც ინფორმაციის მიღების უფლებას, ასევე პირის პირადი ცხოვრების და პერსონალური მონაცემების დაცვის უფლებას, ამიტომ ჩვენი მოსაზრება არის ის, რომ ეს ორივე უფლება ისე უნდა განხორციელდეს ყოველდღიურ ცხოვრებაში, რა მათ შორის სასამართლოს გადაწყვეტილებების მიღებისას, რომ დაბალანსებული იყოს ორივე უფლება და არც ერთ მათგანს არ მიენიჭოს აბსოლუტური უპირატესობა.